დილით გამოვდივართ დილადრიანად, შესუფავი უნდა დავახვეწოთ ხალხსა ხო? მზია სტოიანის სამუშაო დღე უკვე 8 წელზე მეტია დილის 7-ის ნახევარზე იწყება, მაშინ როდესაც ქალაქს ზინავს. Მასთან ერთად თბილისის დასუფთავებისთვის 2000-ზე მეტი მეზობელი მუშაობს. Сторет и синий зрунавен ром гагвидзебул да сахлебидан гамусул мосахлеобас калаки дасубтавебули дахтес. Халк саресмит мацховреблевс девидан қриян ам сигаретэс ам нагавс. Скверэбши гамагт сахлис нагавс ақриян. Ам паркэбши рақрис қрия хмертмайтис, мере зақлеби клиджаве хо қолапери иқрева. Чо гвинда хо халкна чони шрома даафасос. Тумца, როგორც აღმოჩნდა, დედაქალაქში დასუფთავების შენარჩუნება არც ისე იურია. Თბილისის მოვლა დასუფთავებას მერიის მიერ დაფუძნებული კომპანია თბილსერვის ჯგუფი ახორციელებს. Როგორც ისინი ყვებიან დილით ადრე, როდესაც ნაგავმზიდი მანქანები პირველად ჩამოვლიან ქუჩებს, ურნები ნახევრად ცარიელია, რადგან თბილისელები ნაგვის ღამე გადაყრას ერიდებიან. 8 საათია უკვე ჯერ ცარიელია, იმიტომ რომ ეხლა ხალხი სამსახურში დაიწყებს წასვლას, უკვე ნაგავი გამოაგდა ყრია და მინუსდენივად კიდე ხელმეორედ შემოვიდა ნაგვის ასაღებად. გარდა თბილისელების მიერ ნარჩენების გვიან გადაყრის ტრადიციისა, დასუფთავების სამსახურს პრობლემებს კერძო კომპანიებიც უქმნიან. აბსოლუტურად არანაირი გრაფიკი არ არსებობს, მათი შეხედულების ამბებ ხდება ნარჩენის გადაყრა ნაგავში, კვლევ კონტეინერებში. Ჩვენ ვფიქრობთ, რომ ამ მომავალი წლიდან უკვე რაღაც შეთანხმებას მივახციოთ კომერციულ ობიექტებს. Дантхмул дрозе, если вот так, то вам еще созреблива могутся, мы утитут, ром гада карон нарчен. Тбилиси дгегамеши 1000 тонна муниципалური нарчени гроვდება. Ყოველდღიურად 3-ამდე ნაგავმზიდს დედაქალაქიდან ნარჩენები თბილისთან ახლოს მოწყობილ ლილოს ნაგავსაყრელ პოლიგონზე გააქვს. 2010 წელს მოსახლეობის მრავალწლიანი პროტესტის შემდეგ თბილისის მერიამ გლდანის ნაგავსაყრელის დახურვა გადაწყვიტა. Санацлот ахали полигони лилоши муацқо 20 миллион ларат шефасебули танамедрове стандартებით მოწყობილი ნაგავსაყრელი წესით მოსახლეობის და გარემოსთვის უსაფრთხო უნდა ყოფილიყო, თუმცა ის დღემდე უქმნის პრობლემებს ახლო მდებარე სოფლებს. Ყველაზე მძაფრად ნაგავსაყრელის სიახლოვეს დიდი ლილოს მოსახლეობა გრძნობს, რადგან მათი სოფელი დაახლოებით 1 კილომეტრით არის დაცილებული პოლიგონიდან. როგორც სოფელში გვიყვებიან ნაგავსაყრელმა მათი ცხოვრება შეცვალა. Лилоელები უკვე მე-7 წელია გარემოს დაბინძურების ფაქტებზე საუბრობენ და შველას ითხოვენ. Პატარა ბავშვების საფეხბურთო სკოლა მაქვს აქ, სახელად იბერია. შირად ჩვენს ვარჯიშზე ახდენს გავლენას აი ეს სუნი. ყოფილა შემთხვევები, რომ ვარჯიში ჩაგვიშლია, ელემენტარულად სუნთქვა შეუძლებელი იყო, ისეთი სუნი იყო ხოლმე. ისეთი სუნია, სანამ ის სუნი გადავა, აი რასგეუნებით, რომ აი ნუ არ ვიცი რა. ეს არის აი წარმოიდგინეთ რომ უცებ მოხდეთ იმ ადგილზე სადაც აი გაზია უცებ გაშვებული. აი რა ან როგორ უნდა ჩაისუნთქო და თუ ჩაისუნთქო მოწამლაც ერთხელა ხდება ხო? აგერ ექიმიც აკვავს ყოველ დღე ბავშვები რომ მიდიან და ფიქსირებული ეყოლება რამდენი ბავშვია თუნდაც მაგ თავრის ხვევით მისულე. ლიანა ოქრუაშვილი ლილოს სკოლის პედაგოგია. როგორც თავად ამბობს, რამდენიმე ხნის წინ სკოლის მოსწავლეებთან ერთად მოსახლეობაში კვლევა ჩაატარა, რათა ის პრობლემები გამოევლინათ, რაც ნაგავსაყრელის აშენების შემდეგ აწუხებთ. შემოვიარეთ სოფელი კარდაკარ, სათანადო ჩანაწერებიც ჰქონდა. უჩიოდნენ სწორედ ამას, თავის ტკივილებს, თავრის ხვევას და ძალიან ბევრმა დაავადება მიჩინა თავი. Უკვე წლებია რაც თბილისის მერია მოსახლეობას ნაგავსაყრელის სტანდარტებში მოყვანას ჰპირდება, თუმცა უშედეგოდ. დღემდე ვერ მოხდა ლპობის შედეგად წარმოშობილი მავნე ნივთიერებების განეიტრალებაც. სუნი, რომელიც მოსახლეობის ცხოვრებას გაუსაძლის ხდის, როგორც აღმოჩნდა ნაგავსაყრელის არასწორი ექსპლუატაციის შედეგია, რასაც ექსპერტები წლებია საუბრობენ. როცა არ ხდება დადგენილი წესით ოპერირება, რაც არის პროექტში გაწერილი და რაც არის გეზეში ზანგარიში გაწერილი, იმ პირობების შესრულება რო თუ არ ხდება, სუნი შეიძლება გავრცელდეს. Студия მონიტორმა ლილოს ნაგავსაყრელის საფრთხეებზე ჟურნალისტური გამოძიება ჯერ კიდევ 2 წლის წინ მოამზადა, სადაც შეპესე გამასწარმომადგენელი დეტალურად აღწერდა ექსპლუატაციის პირობების დარღვევას. ნიშანდობლივია, რომ 2010 წელს სწორედ შეპესე გამამ შეასრულა თბილისის მყარი საყოფაცხოვრებო ნარჩენების პოლიგონის ექსპლუატაციის პროექტი. აუტანელი სუნი, რომელიც მოსახლეობას აწუხებს, აღმოჩნდა, რომ ტექნოლოგიური ციკლის დარღვევის შედეგია. Кერძოდ არ დამონტაჟდა ნარჩენებიდან გაზის ამოღების სისტემა. Არის პროექტში ჩადებული გაზის ექსტრაქციის სისტემა.
газის ჭაბურღილები, თავისი სპეციალური კონსტრუქცია აღჭურული, რომ газის ამოღება მომხდარიყო, როგორც კი დაიხურება უჯრედი, რომ მიაღწევს თავის სიმაღლეს 20-25 მეტრს, ნუ გააჩნია ადგილმდებარეობა შეიძლება მეცას, დაიხურა მოხდა ზემოდან მისი იზოლაცია, ას ჭაბურღილს უნდა გაუკეთეს თავმორთულობა და შემდეგ მილსადენის სისტემებით ეს ჭაბურღილები უერთდება ერთმანეთს და მიდის უტილიზაციისათვის. Проектის თანახმად, დახურულ უჯრედში ბიოლოგიური ნივთიერებების ლპობისგან წარმოშობილი მეთანი სამრეწველო მიზნებითაც შეიძლება გამოიყენონ. Манамде ки ам милебидан амомавали нагав сақрелис газების დაწვა აუცილებელია. Лилос полигонзе газшемкребис система დღემდე არ მუშაობს. Мавне газები გარემოში იფრქვევა, რამაც ახლომდებარე სოფლების მაცხოვრებლების ყოფა აუტანელი გახადა. Гаусадлиси суни არის. ეხლა სხვა რამეს ვერ იგრძნობს კაცი, ეხლა არის ხომე გადაჭარბება, რომ აი ეს ხდება ის. Гана патара амбавია суни. Суни ისეთია, რომ ელემენტარულად ადამიანს გამოსვლა უჭირს გარეთ. Панჯერებს ვერ დატოვებთ, ღამე ვერაფრით, აი ცხელა დაუშვათ, არა панჯერას ვერ დატოვებთ, იმიტომ რომ დატოვებ და ეს სუნი შემოვარდება. Საჯელი დაედო რა ამ ადგილს. ეს არის კურორტი ადგილი, კაცმა რო თქოს. ეს არის ფუნიკულიორის დონეზე. ეს აი წნეთი როა, ისეთი შეიძლება იყოს ეს დასასვენებელი, მაგრამ ამ სუნმა მოსპო ყველაფერი. Თბილ სერვის ჯგუფში აცხადებენ, რომ ამ პრობლემას მალე გადაჭრიან. ეს ბუნებრივი გაზი არის თავისი მომწამლი თვისებით რაღაც დროში და პერიოდში. შესაბამისად გახდა აუცილებლობა, და ეს ვფიქრობ, ეს აუცილებლობა იყო მანამდეც, რომ გაგუკეთებია ეს სისტემა, რადგანაც გაზი ყოფილიყო აკუმულირებული ერთად და შესაბამისად გაგუკეთებია მისი ტექნოლოგიური დამუშავება და ასე ვთქვათ, იმ პრინციპით დაგვეწვა ჰაეში, რადგანაც მავნე ნივთიერებას არ გამოიწვია მოსახლეობაში უარყოფითი ასე ვთქვათ ჯანმრთელობის პრობლემები, რომლებიც ასე ვთქვათ არსებობს ჩვენი ინფორმაციით. Самушаоები, რაზეც თბილ სერვისის ხელმძღვანელი საუბრობს, გასულ წელს დაიწყო ლილოს ნაგავსაყრელზე გაზშემკრების სისტემას შეპესე დაგიამონტაჟებს. 7.800.000 ლარის ღირებულების ხელშეკრულების მიხედვით გაზშემკრების სისტემა 2017 წლის ბოლოს უნდა ამუშავდეს. ორი წლის წინ თბილ სერვის ჯგუფის ხელმძღვანელი მოსახლეობას ნაგავსაყრელზე შეკრებილი გაზის უფასოდ მიწოდებას ჰპირდებოდა, თუმცა დღემდე ეს პირობა შეუსრულებელია. ეხლა ჩვენ რამოდენიმე ინვესტორის წინადადებები გვაქვს, რომლებიც განიხილავენ გაზშემკრების, ვთქვათ, გაკეთებას და ბიოგაზის მიწოდებას მოსახლეობისადმი. ანუ ეს პროექტი დამუშავების პროცესშია, ამიტომ რომ საკმაოდ დიდ თანხებთან არის დაკავშირებული არსებული გაზგამანაწილებლების გაკეთება. ნაგავსაყრელი პოლიგონის ლილოში აშენება გარკვეულ რისკებს ყოველთვის შეიცავდა. პოლიგონის მიმდებარე ტერიტორიაზე ზემო სამგორის მაგისტრალური არხი გადის, რომელიც თბილისის ზღვაში ჩაედინება. ნაგავსაყრელი 7 კილომეტრით არის დაცილებული თბილისის აეროპორტიდან, რაც საერთაშორისო ნორმების უხეში დარღვევაა, გარდა იმისა, რომ სოფლებთან საკმაოდ ახლოს იყო, რის გამოც მოსახლეობა საპროტესტო აქციებს მართავდა. ახლა აი აქ ვიკეთებენ ნაგავსაყრელს. ჩვენი მოწავლა უნდათ ალბათ მოსახლეობის მოთხოვნა, რომ არ აშენდეს, თუნდაც იმიტომ რომ არ ვიცით ჩვენ რა სტანდარტებით გაკეთდება ეს ქარხანა. იყო დაპირებები, რომ დასაქმდებოდა მთელი ლილო, რომ გაზი იქნებოდა მუქთად ლილოში, იქიდან მიღებული გაზი. Да საერთოდ იქ ქარხანას გვაჩვენებდნენ გადამამუშავებელს და იქ თითქოს ლაპარაკი არც იყო, მოკლედ 3-4-ს გვპირდებოდნენ. გარდა გაზშემკრები მილებისა, ლილოს ნაგავსაყრელზე გარემოზე ზემოქმედების შეფასების დოკუმენტის მიხედვით ნაგავ გადამამუშავებელი ქარხანა უნდა აშენებულიყო, რაც ასევე არ შესრულდა. ამის გამო გარემოს დაცვითი ზედამხედველობის დეპარტამენტმა თბილ სერვის ჯგუფი 2015 წელს 45.000 ლარით დააჯარიმა. მოვახდინეთ კომპანიის მიმართ სამართალდღოეობის ოქმის შედგენა, რომელიც ითვალისწინებდა ჯარიმას 45.000 ლარის ოდენობით. თუმცა სასამართლომ შეგვიწყვიტა ჩვენ ეს სამართალდარღვევის ოქმი და არ დააკისრა კომპანიას სახდელი 45.000 ლარის ოდენობით. არ იყო მოწყობილი მათ შორის გადამამუშავებელი საწარმო და ასევე არ ხდებოდა გამოყოფილი გაზის შეგროვება სპეციალური დაანგარების საშუალებით და არ ხდებოდა ამ გაზის ორგანიზებული შეკრება. ცალკე გამოწმენდი, რომელიც ამასაც მოემსახურება და ამასაც.
Важа Самат Бегишвили Шепесе КДВ Джорджиас директория. Сторидес компания Шиарчия Касулцал Тбилисис Мирьям, Лилос Нагав Сагралзе, Нагав Кадема Мушаубели Кархнис Асашенеблот. Рогурс компания Шиас Хадебен Исини Отхмуста Швиди миллионы долларов инвестиций из Ганхурцеле Пасгегмавен. Шведный проект Ярис Сакопас Хоребо Нарченебис Кадема Мушаубели Уахлоси технологии. Трумели Цехла Энергеба Европейск Кехнепши. Эсаре каталитури деполимеризация. Аранаири гаремозе земукмедеба процесс армоклеба. КДВ Джорджиям упец арадгина гаремозе земукмедеби шепасебис документи, ромлис михедвитец Лилос Нагав Сагралзе шесули нарченебидан инертули массис гамотависуплеба мохтеба та нарченеки гадамушавдеба. Эсени гантавстеба чвениве полигонзе та нарчени укве арис чвентвис неделеули. Хдеба имис гамошроба, дакуцмацеба, да мере катализаторши шерева да КДВ процессистуис момзадеба. Расац арчевс сенсорები имас, რა თქმა უნდა, автоматика გადაარჩევს, расац ара имас ადამიანები. Тбилисис мэриям ქართული კომპანია КДВ Ჯორჯია 13 კომპანიას შორის შეარჩია. Конкурсში მათ შორის უცხოური კომპანიებიც მონაწილეობდნენ. ეს პრეტენდენტი რომელიც გახდა დღეს გამარჯვებული, მათ საუკეთესო პირობები ჰქონდათ. Ага, шерча гамочу. Из технологии, махасиатеплеби, ранарчен с гадам, что обещал, что мы не будем продукты, а есть инновация, что гадат Европа, что есть акац. Нишан Добливия, ром гамарджобули компания, конкурс из гамоц хадеби шем тек да регистрирта. Юридиула тапудзен, да, торе, че нам проект се, урията стертвенцель дам мушаут. Интертехниксы да беги. Ори пирмис стафуцнебули арис КДВ Джорджия. Саджеро реестрис монацемебит шепесе КДВ Джорджия ориетес 15 წლის 20 март стафуцнда. Мис 50% компания Интертехниксы плопс, ромлис дамфуцнебели да директори Паата Мосешвилия. КДВ Джорджиас 50% компания беги плопс. Шепесе бегис 50% яни წლის месакутре Важа Самат Бегишвилия. Холо дарченили 50% яни წლის мплобели ки обшорши да регистрирებული компания Мантеберг Джорджия Лимитедия. Мантеберг Джорджиас директори Сакартвелос Мокалаке Иване Качиурия. Иване Качиури 2011 წლამდე ჯანდაცვის სამინისტროს მაღალ ჩინოსანი იყო. Ива Качиури არის წარმომადგენელი და რომელმაც პირველი ფინანსური რისკი რაც ეხებოდა ამ პროექტს თავის თავზე აიღო. Моизида, ეს танхები, რომელიც ამ პროექტს ჭირდება. Როგორც კომპანიაში გეგმავენ, თბილისის ნაგავ საყრალზე შესული ნარჩენების 90% გადამუშავდება და საბოლოოდ პოლიგონზე მხოლოდ 10% დაიმარხება, რაც დედაქალაქის მიერ ნაგავ საყრალის მოვლისათვის გაწეულ ხარჯებს მნიშვნელოვნად შეამცირებს. ნაგავ გადამამუშავებელი ქარხნის მიერ მიღებული საბოლოო პროდუქტი კი დიზელი იქნება. Დედაქალაქის მოსახლეობას ეკოლოგიურ პრობლემებს მხოლოდ მოქმედი ნაგავსაყრელი არ უქმნის. Როგორც აღმოჩნდა, თბილისის მერია უკვე დახურულ ნაგავსაყრელებსაც ვერ მართავს. სამწუხაროდ ეს დახურვა არის პირობითი. გდანის ნაგავსაყრელი ჯერ კიდევ 2010 წელს დაიხურა, თუმცა ექსპერტთა შეფასებით ის ადამიანების ჯანმრთელობასა და გარემოს დღემდე საფრთხეს უქმნის. არასამთავრობო ორგანიზაცია მწვანეთა მოძრაობის წარმომადგენელი ნიკოლოს ინაშვილი ამბობს, რომ 7 წლის წინ დახურვის დროს სტანდარტები არ დაიცვა. Метанის გამოყოფა მიმდინარეობს და წვის პროცესიც აქტიური არის სხვადასხვა ნარჩენების. Აღნიშნული გაზები აქტიურად მოქმედებს ოზონის შრეზე და შესაბამისად კლიმატის ცვლილების პროცესი უფრო აქტიურად მიმდინარეობს. Გლდანში ნაგავსაყრელი 10 წლეულების წინ გაიხსნა. Имис гамо, რომ მასზე ნარჩენების განთავსება ქაოტურად, ყოველგვარი სტანდარტების დაცვის გარეშე ხდებოდა, წლების შემდეგ პოლიგონზე ანტისანიტარია და მძიმე ეკოლოგიური ვითარება შეიქმნა. 7 წლის წინ მასზე ნარჩენების შეტანა შეწყდა, თუმცა ტერიტორიიდან კვამლი დღემდე ამოდის. ნაგავსაყრელიდან დაბინძურებული წყალიც ჟონავს. აღნიშნული ნივთიერებების წვა იწვევს კიდევ სხვა ქიმიურ დაბინძურებებს. Არა მარტო ატმოსფეროსი, აქ ხდება ნაჟური წყლების სახით წყლების დაბინძურება, მიწისქვეშა წყლების თუ ზედაპირული წყლების დაბინძურება და ამავდროულად ნიადაგის დაბინძურება. გლდანის ნაგავსაყრელის საფრთხეები თბილისის მერიამ თავადაც აღიარა. დედაქალაქის მთავრობამ ჯერ კიდევ 2015 წელს გარემოს დაცვის 5 წლიანი სტრატეგია შექმნა, რომელშიც ვკითხულობთ:
მიუხედავად იმისა, რომ თბილისის ძველი ნაგავსაყრელები გლდანი და იაღლუჯა დახურულად ითვლება, მაინც რჩება ჰაერის დაბინძურების მნიშვნელოვან წყაროდ. გარდა ამისა, ორგანული მასალების ბუნებრივი ხრწნის გამო ნაგავსაყრელები მეთანსა და ნახშირ ჟანგს გამოყოფენ. ეს აირები კი კლიმატის ცვლილებების გამომწვევი გაზებია. Стратегияში მერიამ ძველი ნაგავსაყრელების კონსერვაციაც დაგეგმა. ეს იქნება ჩვენი სახელმძღვანელო დოკუმენტი, ჩარჩო, რომლითაც ჩვენ შემდგომი 5 წლის განმავლობაში ვიმუშავებთ, რათა ეკოლოგიურად უფრო მოწესრიგებული და უფრო მწვანე ქალაქი ქონდეს. Студия мониторис мер мозиебули информациит асеве ирквева, ром глданиса да яглуджас нагавсакрелис дацвиствис тбилисис бюджетидан ყოველწლიურად 1000ობით ლარი გამოიყოფა. 2015 წელს 45000 ლარი, 2016 წელს 30000 ლარი, ხოლო 2017 წელს კი 25000 ლარი გამოიყო. მიუხედავად ამისა, ჩვენ მიერ გადაღებულ კადრებში ჩანს, რომ ტერიტორიაზე შინაური ცხოველები დადიან. Дацва კი არ ხორციელდება. Დედაქალაქის მთავრობაში არ გვიპასუხეს. Გასული წლების ბიუჯეტში დაცვის მომსახურებისათვის გაწერილი თანხა რაში დაიხარჯა. Როგორც მერიაში გვითხრეს, აღჭურვილობისა და დაცვის ჯიხურების შესყიდვისათვის ტენდერი მხოლოდ ახლა გამოცხადდა. ეს სოფელი გომბორია. ის თბილისიდან დაახლოებით 35 კილომეტრში მდებარეობს. სოფელში ნაგვის არც ერთი ურნა არ დგას და არ არსებობს დასუფთავების სისტემა. Მოსახლეობა ამბობს, რომ იძულებულია ნაგავი ხევებში ჩაყაროს. ვიშველებ სოფელს ნამემ. ანტისანიტარია არის სოფელში, უბანი მიაქვს ნაგავს. ბავშვი გარეთ ვერ გამომიყვანია, აიმაზე სტუმარი ვერ დამისვია ზაფხულში, აიმაზე, იმიტომ რომ უყურებს ამ ნაგავს. დიანა ალავიძე სოფელ გომბორის მაცხოვრებელია. მისი თქმით, თანასოფლელებთან ერთად წლებია ურნების დადგმას და სოფლიდან საყოფაცხოვრებო ნარჩენების გატანას უშედეგოდ ითხოვს. დეპუტატს ეგარ ადარდებს, რაიონის გამგებელს ეგარ ადარდებს, ჩამოსულები იყვნენ წინა საარჩევნოდ რაიონის ვითომ გამგეობის რაღაცა წარმომადგენლები კენჭრო იყრიდნენ, მე უთხარი. მართალიც უთხარი. პირველად ხედავ დღეს და 4 წლის მერე მეორედ გნახავ მეთქი შენ ეს სოფლის არანაირი პრობლემა არ გაწუხებს. ხედავთ როგორი გაჭირვება ნახე. გომბორის რწმუნებულის მოადგილე მარეხი ხალაფიშვილი აცხადებს, რომ დანაგვიანების პრობლემას სოფელში მალე მოაგვარებენ. ურნები არ დგას სოფელში. დასუფთავებას როგორც შეგვიძლია ჩვენ თვითონ ვაწარმოვებთ. ეხლა ამ ეტაპზე იგეგმება მანქანა არის გამოყოფილი. ამ ალბათ იქნება ისე მოვაგროვებთ ქუჩებში ნაგავს და იქნება მანქანა და გაიტანს ნაგავს აყრელზე. კოდექსი, რომელიც ნარჩენების მართვას არეგულირებს, საქართველოში 2015 წელს ამოქმედდა. ნარჩენების საკითხების ექსპერტი მარიამ შოთაძე ამბობს, რომ მანამდე ამ სფეროში ქაოტური ვითარება იყო. ნარჩენების მართვის კოდექსის მიღების შემდეგ, ვთქვათ, რაც შეიცვალა, ესეთ ფუნდამენტალური ის არის, რომ პრინციპში შეიქმნა საკანონმდებლო ჩარჩო ნარჩენების მართვისათვის და განისაზღვრა პასუხისმგებელი ორგანიზაციების როლი, რაც პრინციპში მანამდე არ იყო. ანუ საერთოდ ყველაფერი ქაოტურად იყო. ახალი რეგულაციით ნარჩენების ნაგავსაყრელზე განთავსება მუნიციპალიტეტების ვალდებულებაა. 2017 წელს კი ყველა მუნიციპალიტეტს ნარჩენების მართვის 5-წლიანი გეგმა უნდა ჰქონდეს. გარემოს დაცვის სამინისტროს ნარჩენების მართვის დეპარტამენტის ხელმძღვანელი ალბერტ ჩანგსელიანი ამბობს, რომ ამ მიმართულებით მუნიციპალიტეტები აქტიურად მუშაობენ. შემუშავებულია მუნიციპალური ნარჩენების მართვის გეგმების შემუშავების სახელმძღვანელო დოკუმენტი, რომელიც ურიგდება აი ამ მუნიციპალიტეტებს და ასევე ეძლევათ შესაბამისი რეკომენდაციები და კონსულტაციები. მარიამ შოთაძის შეფასებით, თვით მმართველობები ახალ ვალდებულებებს მოუმზადებლები ხდებიან. ჩემი გამოცდილება ესეთი არის, რომ ფაქტიურად მოუმზადებლები არიან. ანუ შარშენ ყოველ შემთხვევაში ესეთ გეგმებზე ძალიან ბევრი მუნიციპალიტეტი საერთო წარმოდგენა არ ქონდა. სოფელში არ არის ორმები, რომ ჩავყაროთ ნაგავი. იძულები ვართო ორმები გავაკეთოთ, ორმები. და იქ ავხრით ხოლმე. თელი სოფელი. საყოფაცხოვრებო ნარჩენების გატანა და ურნების დადგმა დღემდე აუსრულებელ ოცნებად რჩება სოფელ ქორეთის მოსახლეობისთვისაც. ეს ნაგავი თუ გაუტანია მაინც როდეს მე მონაცემ? არასოდეს. რო ამოივსება შემდეგ რა შვები? სწავთ ხოლმე. თუ
Сваут холме. Сопели ар арис ахметишет соглеса чуен нагуисурна аргудбас, маграм ерат кмаунда ариса чиро упромети нагуисурна. Ахметис районис гамгебелс, бека байдаурш чуен сопел коретсет цукитхет. Сопели корети ахметис муниципалитетчи тушедис. Ки, сопели корет ахметис муниципалитетчедис. Сопел коретчи арис нагуисурнеби. Урне ар икнеба, имито ро гатана вер хтеба сопели корети. Ану, шегроба целарот ки гулис хмобдиро, акидан нагуис гатана хтеба манканебит. Тецвели манканита. Шегроба хтеба, зоган томребит аг датоебен амас та мере мидис манкана, ам томребит игебс та моакс. Კიდევ ერთი ვალდებულება, რომელიც ნარჩენების კოდექსის მიღების შემდეგ შევიდა ძალაში, ძველი ნაგავსაყრელების გაუქმება და მათ ნაცვლად ევროსტანდარტების შესაბამისი პოლიგონების მოწყობაა. დაიხურება მუნიციპალური ნაგავსაყრელები და იქნება უკვე რეგიონული ნაგავსაყრელები გადამტვირთი სადგურები, სადაც ნარჩენების გადმოტვირთვა მოხდება ერთი მუნიციპალიტეტიდან მეორე ცენტრალურ ნაგავსაყრელამდე. ან გზელვადიან პერსპექტივაში გვაქვს ესეთი, რომ საქართველოს უნდა იყოს 8-10 შესაბამისი სტანდარტების, ანუ ევროსტანდარტების ნაგავსაყრელი. ნარჩენების მართვის ევროპული სისტემების დანერგვას წლები დასჭირდება. მანამდე კი რეგიონებში მცხოვრები მოსახლეობა იძულებულია ნაგავი ქაოტურად გადაყაროს, რაც გარემოს გამოუსწორებელ ზიანს აყენებს.